Cartul este nebicișe pasăbit impeachmentis proceduras orim nicișnelovani ședegi conda este aris Constituției zdarvobis da destureba da prezidentis radicalur opoziția este alianși mchileba. Inu arguliani mușaudem telegris ganmavlubeși sfagadem grepșgupeptan ertat parlamentci da guertueba ucue impeachmentis proceduris pinalit. Hatia Sakartvelos parlamentma saparlamento istoriaši ahali purceli dațera impeachmentis uprecedento procesi zustad 5 saatis ganmaobaši gagzelda da miuhedavad imisa rom impeachmenti ver shedga sammartveli gundis liderebma dghis bolos tkves rom dghes khalkhis mier archeulma deputatebma sakutari gadaqvetilebit daadastures rom Sakartvelos mokmedi prezidenti prezidentobas agar imsakhurebs radgan is konstitutsia Ciuri cercetă bidangasulia. Amicișe să cheb gândește că dascunit situații sa parlamentul umbrăule sau bis lideriz gan movisminet. Irakli Kobakhidze s-a arupu irsratom versetga impeachmenti radgan gan martaus rom prezident ma constituția stored opozițiism xarda cerit darguiește să bamisă de opoziția xar sara cuhni suzena escanon sara med prezident dau cerda. S-a intereso informația mivige tasave Irakli Kobakhidze gândește bida romelit acam de sa Jaruari, Kobakhidze, ambob stromagui, Ucraina somis, Ucraina și omis dacă bise șemdeg, izda parlamentist haumjdomare, șaua papuașului, șehutne, Sakartvelos prezident, sradrosat, prezident mama tutra, rom Volodymyr Zelensky, soplio lideri gahta, tkuen rasake, tept, Irakli Kobakhidze, ambob strom, espirda pirimoțo deba, tu risken, amișe saheb sazoga doeba, marti, admihteba. Calbatoni Salome Surabishvili gaekca pasuxs kitkhvaze Sakartvelom. Arsebuli moțemulobit, tavis khelisplebit, khelisplebis mier gadagbuli nabijebit, dekemberši imsakhurebs tu ara gaindadi status. Rodesats Salome Surabishvili gaurbis am shekitkhvas, es khom aris lustratsia. Es khom aris imis lustratsia, rom Salome Surabishvili iseve rogorc tseli danarcheni kollektivuri natsmozdraoba mushaobs soret kandidatis statusis tsinavte. Am კითხვიდან გაქცევა სხვა არაფერია თუ არა იმის აღიარება რომ სალომე ზურაბიშვილი პირდაპირ უპირისპირდება დანარჩენ რადიკალურ ოპოზიციასთან ერთად საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას. ასევე მე მინდა შეგახსენოთ რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი გაექცა პასუხშეკითხვაზე 2008 წლის ომთან დაკავშირებით. თქვენ გახსოვთ რომ სალომე ზურაბიშვილი გამოაცხადეს მოღალატე ჯაშუშად აგენტად იმ განცხადების გამო რომელიც უკავშირდებოდა 2008 წლის Omis დაწყებას მან თქვა, რომ საქართველომ დაიწყო ომი. Და მიუხედავად იმისა, რომ ნაცმოძრაობას იგივე ქონდა ზუსტად ხელმოწერილი, ცოტა ხნით ადრე, 2008 წელს უპროსორად, 10 წლით ადრე, ამის მიუხედავად სალომე ზურაბიშვილი მათ გამოაცხადეს აგენტად და ჯაშუშად. Ეს ხო რელევანტური კითხვა, რომელსაც პრეზიდენტმა აუცილებლად უნდა გასცეს პასუხი. Მაშინ რასაც ამბობდა ის არ იყო მართალი, თუ დღეს აქვს განსხვავებული პოზიცია, უნდა დაკონკრეტდეს. Თორე აქ საუბარი ეხება პრეზიდენტს და მის მიერ გაკეთებულ განცხადებას. Სენატველში პირველი თანხვედრა სალომე ზურაბიშვილსა და ნაცმოძრაობას შორის მოხდა სწორედ მაშინ, როდესაც ორივე ერთად ეგვი პოზიცია დააფიქსირა. Ნაცმოძრაობა და სალომე ზურაბიშვილი ამ ქვეყანაში ორივე ერთად ამბობდა, რომ საქართველომ დაიწყო 2008 წლის ომი. Შემდეგ გაღრმავდა ეს ალიანსი ბუნებრივია მოგვიანებით. Mă მცირე გადახვევის სახით ერთ ისტორია მინდა გავიხსენო. Ბატონ შალვა პაპუაშვილთან ერთად ვიყავი სტუმრად, ალბათ სალომე ზურაბიშვილთან თვითონ ითხოვა შეხვედრა. Ეს იყო ომის დაწყებიდან რამდენიმე დღის შემდეგ, ალბათ არ ვიცი 27-28 თებერვალი იქნებოდა. Უკრაინის ომი, რუსეთ-უკრაინის ომი იყო დაწყებული, ახალი დაწყებული რამდენიმე დღის დაწყებული. Და ნუ შეხვედრა ასე დაიწყო რა გინდათ. Ec zdrilova mai este mai spirați cu drepteți arahasia teps, calbuton salomes, nu ce în cum robi tu pasul hetro, ce era gândat cu era gândat cu tocmai tocmai ce a hotărât că. Și am de gând ține date va misi cu gama ognebeli. Ager Zelenski mi s-a pliog meri gahta da, tocmai era să gătept. Ai rai cu calbutoni salomes ura beșulis, tamu gide buleba, tarodi să ce în masuca și rept, congredul țalips. Escu și în hoiti iararis. Ikidan moqolebuli Salome Zurabishvili aris ik, sadats aris kollektivuri natsmozdraoba. Pirdapir moçodeba saitken, amaze tken imshelit. Tken erti tsamit tsarmoidginet,
ის რომ ყოფილიყო არა პრეზიდენტი, არამედ პრემიერ-მინისტრი. Მის ხელში რო ყოფილიყო საშინაო და საგარეო პოლიტიკის განხორციელება, იმ დღეს ეს იქნებოდა ბავშვი ასანთეთ ხელში. წარმოუდგენელი რამე. Როგორ შეიძლება ასეთი ადამიანი იყოს საქართველოს პრეზიდენტი? Მინდა შეგახსენოთ რა გააკეთა სალომე ზურაბიშვილმა პარლამენტის თომათა დარბაზში. Იქაც კონსტიტუციას ეხებოდა ეს ყველაფერი, როდესაც უკრაინის ხელისუფლებას ხავდა ახალი გაწეული ელჩი საქართველოდან, რაც იყო სახელმწიფოს ღირსების წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯი და მიზეზიც მინდა შეგახსენოთ, რატომ გაიწვიეს ელჩი. ეს იყო სანქციების არდაწესება და მეორე, ეს იყო მებრძოლი მოხალისეების არგაგზავნა უკრაინაში. ერთი ნიშნავდა, რომ გაიგეთებინა ქვეყნის ეკონომიკის განადგურებას და მეორე ნიშნავდა ქვეყნის განადგურებას. Ამის ის გამო უკრაინის ხელისუფლებამ გაიწვია ელჩი საქართველოდან და ამ ფონზე ისე რომ არ დაეკითხა პარლამენტის თავმჯდომარეს უბრალოდ უგულებელყო მისი პოზიცია, მას შემოიყვანა უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი აქ პარლამენტის ხომათა დარბაზში. ეს არის მისი დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ, კონსტიტუციის მიმართ, სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. განსაკუთრებით გამოუგნებელი იყო, რა თქმა უნდა, მისი სპეკულაციური განცხადები, რომლებიც ბავშვებს უკავშირდებოდა. Ak arts minda gavixseno, ratkva man. Magram am sitqvebis avtori, romelis Ananatsulishvilis donemde davida, rogor sheizleba iqos sakartvelos prezidenti. Dan adamiani, romelsats kvia simbolurat, magram ertianobis garanti, dapirispirebulia sakartveloshi mokmed archeul legitimurat funktsionirebat qvela konstitutsiur organosdan. Rogor sheizleba aseti adamiani izodebodes sakartvelos prezidenta da kidertkhol minda agnishno erti ra. Romel institutebtan aris dapirispirebuli Salome Zurabishvili. Es aris institutebi, romelta pirobebshits sakartvelos sharshantsin konda urnishna ekonomikuri zrda. Sharshan konda aseve urnishna ekonomikuri zrda. Tselsats vinarchunebt tselian magal ekonomikur zrdas. Es aris institutebi, romlebats am kveqanas 11 tslis manzilze ukve sheunarchunes uqveti შვიდობა. Ეს არის სწორედ ეს ინსტიტუტები, რომლებსაც უპირისპირდება სალომე ზურაბიშვილი. Და ეს არის ის ინსტიტუტები, რომელთა ძალისხმევითაც საქართველო დეკემბერში მიიღებს ძალიან მაღალი ალბათობით მიიღებს კანდიდატის სტატუსს. Ეს არის სწორედ ეს ინსტიტუტები, რომლებთანაც არის დაპირისპირებული სალომე ზურაბიშვილი. ასეთი ადამიანი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იწოდებოდეს საქართველოს პრეზიდენტად. Რაც შეეხება მთავარ თემას, რასაც უნდა დაუბრუნდეთ, ეს არის სამართლებრივი საკითხი, კიდევ ერთხელ გამიმერე. Არის უმარტივესი კაზუსი, რომელსაც არ ჭირდება განსაკუთრებული იურიდიული წიახსვლები. 52 მუხლის მიხედვით პრეზიდენტს ჭირდებოდა თანხმობა, მან ეს იცოდა, მოითხოვა თანხმობა, მიიღო უარი, მაინც წავიდა, რა თქმა უნდა, დაერღვა კონსტიტუცია. Რა თქმა უნდა, მას იურისტობა. Მე არ ვიცი, რად გიღირთ ასეთი პრეზიდენტობა. Როდესაც მუდმივად გიწევთ გახვიდეთ ცდილობის ფარგლებს მიღმა. ეს იძულება ამისთვის. Ერასაც უყურებ. Როდესაც მუდმივად გიწევთ სახელმწიფოზე თავდასხმა, ინსტიტუტებზე თავდასხმა, როცა ღიად გიწევთ რევოლუციური პროცესების მხარდაჭერა, რად გიღირთ ასეთი პრეზიდენტობა, მე არ ვიცი. აქ დღეს ლიტერატურიდან იყო ფრაზები. Და ერთი ფრაზა მეც მინდა გავიხსენო. რას დაგამსგავსად მამაძაღლმა სეთურმა? დაგამსგავსად რიგით ნაციონალს. ეს არის რეალურად პასუხი ამ შეკითხვაზე. Აქ საუბარი იყო დიდ წინაპრებზე. მათ შორის განსაკუთრებული წარსულის მქონე ადამიანებზე, ნიკო ნიკოლაძეზე. Და მე მინდა შევახსენო სალომე ზურაბიშვილს, რომ დიდი წინაპრები ჯერ არის პასუხისმგებლობა და მეორე პრივილეგია. Და სამწუხაროდ სალომე ზურაბიშვილს არ აღმოაჩნდა უნარი ღირსეულად ეზიდა ეს პასუხისმგებლობა საკუთარი დიდი წინაპრების წინაშე. დღეს შედგება კენჭისხრა. Კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვქონდა არც თავიდანვე ასი ხმის მოლოდინი. თავიდანვე ბუნებრივია, სალომე ზურაბიშვილი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის იმედით არღვევდა კონსტიტუციას და გაიშიფრა კიდევ ერთხელ ის ალიანსი, რომელიც არის მასა და დანარჩენ რადიკალებს შორის. მაგრამ ასევე მინდა შეგახსენოთ, დღეს ხალხის მიერ სამი წლის წინ არჩეული პარლამენტის წევრების უმრავლესობა და დასტურებს, რომ სალომე ზურაბიშვილი არ არის პრეზიდენტობის ღირსი.
Razgvadzles dghevandeli dghe am kitkhvaze pasukhi ukve politikuri gantskhadebebisas fraktsia kartuli otsnebis taumjdomaris gan movisminet. Mamukam Dinaradzis tkmit es dghe gvadzles im illustratsias imisa rom sakartvelos prezidenti da opozitsiuri partiebi ertad mokmedeben da es dghe gvadzles imas rom kveqnis uzenaesi kanonis darghveva samartslebrivi reagirebis gareshe ar darcheba. Mamukam Dinaradzis kitkhvas dghes orjer ar upasukha sakartvelos prezidentma imis taobaze იმსახურებს თუ არა საქართველოს წლის ბოლოს კანდიდატის სტატუსს, რაც მდინარაძისთვის იმის დასტურია, რომ საქართველოს პრეზიდენტი ოპოზიციასთან ერთად ქვეყნის ევროპული მომავლის წინააღმდეგ მოქმედებს, რაც შეეხება თავად ოპოზიციას. დღეს მათ მუშაობის განსხვავებული ფორმატი შემოგვთავაზეს. დარბაზში მხოლოდ პოლიტიკური განცხადებებისთვის შემოდიოდნენ და საუბრობდნენ ბევრს ყველაფერზე და თითქმის არაფერს იმპიჩმენტის პროცესზე. Რას გვაძლევს დღევანდელი დღე? Რას გვაძლევს ეს პროცედურა? Პირველი, ლუსტრაცია სრული, რომ ჩვენ და ძალიან სამწუხაროდ. ჩვენს მიერ ერთდროს მხარდაჭერილი პრეზიდენტი აბსოლუტურად ნაცნობზრაობის ნარატივშია. საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა, მით უმეტეს მაშინ, როდესაც დამრღვევი ამბობს, რომ დიახ, ის გააგრძელებს ამ გარმოქმედებას, არ უნდა დარჩეს სამართლებრივი რეაგირების გარეშე. Ჩვენ ვემიჯნებით პოზიციას მავნებლურ და მტრულს ამ ქვეყნისათვის, რომ საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Როდესაც ამას ლაპარაკობს სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა ამბობს, რომ ეს არ არის საქართველოს, ეს არ არის საქართველოს გულშემატკივარის და ქართული ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე მოლაპარაკე ადამიანის აზრი, მით უმეტეს საქართველოს პრეზიდენტი არ შეიძლება ასე ლაპარაკობდეს. Ქალს პრეზიდენტად წოდებულს ვერ წამოვაცდენინეთ, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Ყველამ რო იცის, თავად ევროკავშირის გამოქვეყნებული ყველა კრიტერიუმით, რომ ჩვენ გაცილებით წინ ვართ და აი ამ ფონზე იღებენ სხვები, ვინც არ არიან ჩვენზე წინ და ჩვენ ვართ მასზე წინ და მით უმეტეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით დსთ-ს წევრი ქვეყანა იღებს კანდიდატის სტატუსს, ის ხომ მაინც უნდა შეძლო გამოხვიდე რაღაც, არ ვიცი დავალებიდან, არ ვიცი რაღაც ჩარჩოდან, თვით გვემიდან, არ ვიცი საიდანღაც, ხო უნდა შეძლო გამოხვიდე და თქვა რომ დსთ-ს წევრი ქვეყანა თუ იღებს, რა თქმა უნდა ჩვენც ვიმსახურებთ. ეს მაინც რომ თქვა, ადამიანი რომელიც ამ სიტყვების თქმას ვერ ბედავს, არ შეიძლება იწოდებოდეს პრეზიდენტად. Opoziția რომელიც ამ საკითხზე საუბარს ვერ ბედავს, ათასი სულელეს მიერ მოედება. Დემაგოგიის ყველა ზღვარს გადადის, იქაც თუ შეიძლება დემაგოგიის ზღვარზე ვილაპარაკოთ, და ამ მთავარ საკითხზე ვერ საუბრობს, არ შეიძლება ჩათვალოს ერთმა ადამიანმაც კი, რომ ის ემსახურება საკუთარი სამშობლოს ინტერესს. Რა უნდათ? Რისთვის ბრძოლობენ? Რა სჭირდებაობენ? Და ზუსტად ფორმულირება, თავარი, რაც იყო გაჟღერებული არაერთხელ, დღეს კიდევ აქტუალური გახდა. ემზადებიან იმისათვის, რათა ქვეყანაში დესტაბილიზაცია შექმნა. დუმბაძესა გენიალური გამონათქვამი, როცა ადამიანს გაუწყდება შუბლის ძარღვი, ძალიან ადვილია მისთვის ყველაფერი, მაგრამ კიდევ უფრო რთულად არის საქმე, როცა ადამიანი შუბლის ძარღვის გარეშია დაბადებული საერთოდ. საოცარი სიტყვები აქვს ერთ ქართველ მწერალს ნათქვამი, ნიკოლო მიწიშვილს, იქნება ნიკა მაჭუტაძეს მიმართავ. ილიამ გამოიგონა საქართველო, ილიამ შექმნა საქართველო და დაასაჭურისეს სოციალ-დემოკრატებმა. თქვენ იყავით საქართველოს დამსაჭურისებლები, მაგრამ არ გამოგივიდათ, იმიტომ რომ მოვიდა ადამიანი თავისი ჯანსაღი გუნდი და ღირსეული ადამიანებით, რომლებმაც საქართველო თქვენისთანა მაძლაჯუნებისგან იხსნა. თქვენ არ გაინტერესებთ არც საქართველოს ევროპული მომავალი, თქვენ არ გაინტერესებთ არც ჩვენი შვილების მომავალი, თქვენ არ გაინტერესებთ როგორი პრესტიჟი ექნება საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობაში. ეხლა გამოდიხართ აქ და თეთრზე ამტკიცებთ, რომ არის თეთრი, მერე და შავი, მერე და ამტკიცებთ, რომ შავზე, რომ ეს არის თეთრი. თუ თქვენ მას ხედულობაში პრეზიდენტი ქვეყნის ერთ-ერთი კონსტიტუციური ინსტიტუტის წარმომადგენლები არ მოგწონთ ამ ხელისუფლების პოლიტიკა და ამასთანავე გინდათ პოლიტიკულ ველზე დარჩეთ, გადადექით. მაშინ გექნებათ ორი გზა: შექმნათ პოლიტიკური პარტია ან არასამთავრობო ორგანიზაცია, ან მეორე, თუ მიგიღეს ნაციონალურ მოძრაობაში, გაწევრიანდით.
და ეცადეთ იქიდან იბრძოლოთ ხელისუფლებისთვის, რადგანაც ეს უფლებამოსილება, რომელიც თქვენ როგორც პრეზიდენტს გაგაჩნიათ ჯერჯერობით, თქვენ არ მიგიღიათ. Ამიტომ ხალხის სახელით არ შეგიძლიათ ისაუბროთ. არსებობს ორი სალომე ზურაბიშვილი, ეს იყო პრეზიდენტობამდე და პრეზიდენტობის შემდეგ. Და ასევე ფაქტია ისიც, რომ მართველი უმრავლესობის, მართველი პოლიტიკური გუნდის პოზიციაც არის ორი სალოქთვით საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის მიმართ. მოგიწევთ, რომ უკან წაიღოთ ყველა ეს ნაბიჯი, მაგრამ ამავე დროს გადაიხდით ძალიან მძიმე ფას. Და წუხვარ, რომ ამის შეხსენება მიწევს, არ მოგწონთ და არ ქსიამოვნებთ ხოლმე, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ იქნება მხოლოდ პოლიტიკური ფასი. Უფრო მძიმე ფასის გადახდა მოგიწევთ. Impeachment-ის ისტორიული ამბავი უკვე ისტორიის ფურცლებზე გადაინაცვლებს. Დღეს საკანონმდებლო ორგანოში impeachment-ი ჩავარდა, პარალელურად კი არსებობს სასამართლოს ყველაზე მაღალი ინსტანციის გადაწყვეტილება, რომელიც ამბობს, რომ მოქმედმა პრეზიდენტმა ქვეყნის უზენაესი კანონი დაარღვია. Მადლობა, ეს ნინო არგვლიანი იყო.